ილამ შვიდობის მეგობრებო, შვიდობა მოგცეთ უფალმა. ავით საქართველოს თუ საერთოდ შვიდობა და სიმშვიდე უწერია შექმნის დღიდან, არ ვიცი მე, მაგრამ თქვა მინდა ეხლა რაც უხელი მოხდა იმ ფაქტს გამოვეხმაურო, რომ აი თაწმინდის პარკში უნდა ჩატარდეს ამ პიდარასტების ტაშმანდური რა. მთელი ამ ხნის მანძილზე არ ვიღებდი ამ თემასთან დაკავშირებით ხმას, იმიტომ ბევრი მიყვირია, მიწივლია, მიკივლია, ჩემ ბიჭებიც დაუჭერიათ, მე მგონია პრობლემები სამართლებრივ დონეზეც იყო, პარლამენტში მაგ ყველაფერთან დავა და მოხარშული არის ეს თემა და ზოგიერთიდან განსხვავებით რეიტინგის გამო და იმის გამო რო აკეთებდნენ და ნიფხავს რო იგლეჯდნენ ტავზე და დღეს რო არიან ჩუმათა სორვებში რო არიან შემძრალები ბევრი ყვეროვნული ნაფერი რო არ აინტერესებს, არ ჩარშანდელი რო არ აინტერესებდათ იმ ბიჭების დაკავება დღეს რო ციხეში ზიან არ არის ერთმანეთის კინკლაობის ამის დრო იმის დრო ვინდას აკეთებს როგორ აკეთებს რა. ეს გარყვნილები ზეიმი შემთხვევით არ იყო შერჩეული, იყო შერჩეული წმინდა ადგილი, მთაწმინდა თვითონ სახელი გეუბნება შედალოცვილო და მან დამაიცა დიდი სიწმინდეა, იქ უნდა ჩატარებულიყო ტაშმანდური, არ ვიცი შეიძლება ჩატარდეს კიდეც, იმიტომ ჩვენი ერი ისე არის ზნედაცემული და ისე არის ხალხი გამოთაყვანებული რომ ცოდვაში შესული და დავარდნილი აფელი არ გამიკვირდება სიმართლე გითხრა. ან დაიჭერეს ახლა გუშინ დაუჭერიათ 26 ბიჭი დაუჭერიათ ხო და ნუ კიდე ალბათ დაიწყება ხელახლა ეს 5 ივნისის ამბები გამეორდება და ეგ ზოგს ალბათ კიდე მოუწევს 5 წლიანი ციხეები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არ ვიცი ქალტიმფოს ლიდერის დაუჭერიათ მახარაძე და მარტინენკო ცო ესეცო ესეცო და აიხლა აიხილათ თვალები ბევრს და აიხლა დაიწყეს ძახილი რომ აი ლგბტ ოცნება და მივალთა დროშებს ჩამოვკიდებთ და ეს შანს არ გიგებთ. მე ვიცი ახლა იქ ძალიან ბევრი გულანთებული ბიჭი არის კიდე დაჭერილი რა. მე თქვენ შანს არ გიგებთ, მაგრამ გახსენებთ. გახსენებთ ბატონებო, მანდა მაინც თქვენ თავზე არ უნდა იყოს მათრახი მოხვედრილი, რომ თვალები აგეხილოთ რა. აი რო იძახდით ზუსტად აი ეს ალტიმფო და მათი ლიდერები თავი მორგოშიას ჩათვლით. აი ქართულმა ოცნება იმ 15 პიდარასტულ პარტიასთან ერთად ხელი არ მოაწერა და მაინც ხალხის მხარეს დადგა და თქვენი ლიდერი მორგოშია რო ბღაოდა რომ აი ღარიბაშვილი ყველაფერში მომწონს და ღარიბა ჯიგარია რო იძახდით ასე და ეს ხო იყავით თქვენ? მე ხო არ მეშლება. მე ხო არ მეშლება. თქვენ ხო იყავით? არქივს მაინც ხო ახსოვს ინტერნეტის არქივს ეს ყველაფერი? აი ხლა როდესაც მოგხვდათ თავში ეს ყველაფერი უშუალოდ თქვენ და უშუალოდ საკუთარ ყავზე იგრძენით ყველაფერი. აქამდე ბუტკავიზიების გარეთ თქვენ არ გადიოდით და სისტემასთან პირდაპირ დაჯახება თქვენ არ შეგეძლოთ და ვინც სისტემას უპირისპირდებოდა და უპირისპირდებოდით და ვინც ვეჯახებოდით და მთელი ამ წლების მანძილზე რამდენი სიმწა, რამდენი ღამეები გვითენებია სამართლოებთან და რამდენი ჩვენი დაკავებულისთვის კაპიკაპი უკანასკნელი კაპიკები აგვიღია და ის გამოგვიტანია რომ გამოგვეხსნა გარეთ და აი მართლა ვისაც ჰქონდა უშუალოდ სისტემასთან ბრძოლა ეს ამ თემებთან დაკავშირებით მაშინ ხო ჩუმათ იყავით? მაშინაც ხო ჩუმათ იყავით? რა ქვია 12 აგვისტოს მე რო დამიჭირეს და ჩემი ბიჭები დაგვაკავეს, იმიტომ რომ უნდა აგვენიშნა დიდგორობა. ხო იყავით ჩუმათ, იმიტომ რომ ღარიბასთვის და ქოცებისთვის არ გეწყინენებიათ, ხო? ეხლა მე თქვენ ღმერთმა დამიფაროს, რომ შანის მოგება დავიწყო. არ მჩვევია ეს, უბრალოდ ეხლა კარგად დაგამახსოვრდებათ ეს ყველაფერი და მიტო გახსენებთ ყველაფერს რა. მიტო გახსენებთ ამ ყველაფერს. ეხლა ხო იგრძენით საკუთარ ტყავზე? ეხლა ხო ხართ მოლოდინში? ახლა თქვენ ხო მოგიწევთ შდომა იქ სასამართლოებში, რბენა, სირბილი, ასე შემდეგ. აი ესე არის. ერთი თუნდაც ერთი წუთით როცა გამოხვალ სისტემის წინააღმდეგ, აი ამას მიიღებ. და ეხლა მე მინდა იმ ხალხს მიუმართო რა.
რომლებიც მსგავსად აი ამ ადამიანებისა, რომლებიც ამბობდნენ და ამბობენ დღესაც რა. აი ოცნება გვირჩენ, აი ოცნება ხო ამას არ აკეთებს და აი ოცნება და ღარიბა ხო ეს არის და ვაიმე ნაცები არ მოვიდნენ და ხო ამბობდით ამას. აი თქვენ ხო იგივეს იმეორებდით, აი ოცნება არ შეუერთდა LGBT Pride-ს. აი ახლა აქედან მინდა გითხრა კიდე რა. აი პირდაპირ მინდა მიუმართო. აი გომელაურო, შენ ბოზდედა შევეცი. ლილუაშვილო, შენ ბოზდედა შევეცი. აი მოგიტყანთ დარიდაცო ცხალის უყველას, რომლებსაც ქართული პოლიცია, ქართული უშიშროება, ქართული სპეცსამსახურები, ყველანაირი ქართული ძალოვანი სისტემა ყავთ გამოყენებული ქართველი ერის წინააღმდეგ. და იმ დროს განსაკუთრებით, როდესაც ეს დეგნანები, მეგნანები, მთელი ეს ნეოლიბერალისტული ძალები, რომლებიც ერთსულზე არიან, როდის დაამხობენ ბიძინა ივანიშვილს და ბიძინა ივანიშვილზე რამე არ ითქვას და ვენებს რო იჭრით ყველა. აი ახლაც ძაღლის ლეკვებივით მონასამსახურში ხართ ჩავარდნილი, ვითომ მეამბოხები დეპუტატები რო ამბობენ სიმართლეს და მაინც მაცამსახურში ხართ. თქვენ დედას შევეცი. აი და ყველა თქვენზე ესე რომ ვთქვა, კაიმთქმელი კაცისთვის მიმიფურთხებია, იმიტომ რომ არანაირი კაი კაცი არ არის ის. ის არის უბრალოდ ვიგოდნიკიც ხელისუფლებიდან ამ ფულს იღებს, ან თანამდებობა აქვს, ან რაღაცა ვიგოდა გააჩნია. აი ეს არის რეალობა რა. და რა შეგეხებათ, ვიციკოთ, აი ახლა მინდა ამ ეროვნულებს მიუმართო, ეროვნულებს კი არა, სინამდვილეში ყვეროვნულებს რა. რა მინდა გითხრათ, ციით? ბიჭო, დაიმსხვრეს ერთხელ მაინც მითი. აი ერთხელ მაინც მითი იმაზე, რომ არო ჩე ეროვნულებს არ შეუძლიათ ერთად დგომა და რაღაცა და რაღაც. თქვენ თუ ეროვნულები ხართ და თქვენ თუ სამშობლო გიყვართ და თქვენთვის თუ მართლა ძვირფასია ეს ყველაფერი, რაც ირგვლივ ხდება რა და გული შეგტკივართ, აი ხლა გამოენძრიეთ და პიდარასტების პრაიდის წინააღმდეგ კი არა, სისტემის წინააღმდეგ დადექით სისტემის წინააღმდეგ და მიადექით ხელისუფლებას, მიადექით სოროსის ფონდს, მიადექით ამერიკის საელჩოს, მიადექით აი ამ ქართველ ერზე მოძალადე რეჟიმს და მოძალადე ძალას. აი გამოდით და ამოიღეთ ხმა და დადექით ერთად, თუ გინდათ ერთმანეთი, ხო ვიცი რომ გეზიზღებათ ბიჭო. ეხლა ალტიმფოელებს ისე ვეზიზღები მე, რომ ჰეი, გველის დანახვა ურჩევნია ჩემ დანახვას, მარა ეხლა რა უყო მე, როცა სამშობლოს ეხება საქმე, სიმართლე არ უნდა ითქვას, თუნდაც ისინი იმ თამაშის მაგათი ლიდერები, აი ზუსტად ლიდერებზე მაქვს მე ლაპარაკი და მაგითი დავიწყე საუბარი, რომ მაგათი ლიდერები უკანალში უზურებოდნენ ქართულ ოცნებას. მორგოშიათი დაწყებული, მარტინენკოებით გაგზელებული და მახარაძეც და ესენიც ამბობდნენ, რომ აი ხო 15-მა პარტიამ მოაწერა ხელი, აი ქოცებს ხო არ მოუწერიათ ხო? აი რაღაცას ხელისუფლება მაინც ცდილობდნენ რაღაცის გაправებას. ეხლა 1000 სიბინძურეები აქვს ჩემს მიმართ, ჩემი ოჯახის მიმართ აკეთებული და ახლაც ვიცი რასაც აკეთებენ დღეს ხო თავიანთი ეროვნული ბლოგერები და ესენი და ესენი. მაგრამ ბიჭო, ამას რა მნიშვნელობა გააჩნია? ოღონ ვინმე საქართველოში ქართული საქმე გააკეთეთ, წაადგეს საერთო ჯამში ქართულ საქმეს და თუ სულ ტყიზღორი მიძახეთ თუ გინდათ, აი ეს ელემენტარული რო არ შეგიძლიათ რა? და გამოდით ახლა, მილიონ ნახევრიანი ქალაქია, რაში გჭირდებათ რეგიონებიდან, რაიონებიდან ხალხის ჩამოყვანა? მილიონ ნახევრიან ქალაქში 1% მაინც მონახეთ მხარდამჭერი. გაგიმარჯოს გენაცვალ.
1% მაინც მონახეთ მხარდამჭერი და გამოიყვანეთ 1% ქუჩაში და გააკეთეთ გასაკეთებელი თუ თქვენ ტრაკიანი ბიჭები ხართ და თუ თქვენ რამეს წარმოადგენთ. მაგრამ მე ვიცი ეს როგორ იქნება. ეხლა მოვა უშიშროების წარმომადგენლები, გეტყვიან ხო ეხლა წყნარად შვიდათ, ეხლა აი ოჯგრები ხართ, ესა ხართ, მაგრამ ხლა საქმეს ასე ჭირდება და გამოგუშვებენ თქვენ რამოდენიმეს დანარჩენ ზელით. ეგერე იმ ბიჭებს რო აქვთ, რა ქვია, სინდისის ბიჭებს, ბედი ის ბედი ელით და იქნება 5-6 ივნისის სცენარი, როგორც იყო ერთ დღეს ბაირამობა კონსერვატიული ძალების და მეორე დღეს ჩატარება გიზჩების და ამათი ფესტივალების. აი ეს სცენარი იქნება საქართველოში საუბედუროდ. ეხლა ლატენტური თუ პირდაპირი ქოცი, რომელიც ამას გააპრავებს, თუ ხორცით არა, სულით პიდარასტი მაინც არის. და ბოლოს კიდე ერთხელ გეტყვი, გომელაურო, შენ ბოს დედას შევეცი, ლილუაშვილო, შენ ბოს დედას შევეცი, აი ამისთვის შენი ქვეყნის წინააღმდეგ, შენი შეიარაღებული ძალების, პოლიციის და სპეცსამსახურების ჩართვის გამო მოგიტყან თუ ვინმე კაბიანი გაგაჩნია.